შეცდომა, რომლის გამოც მეცხრე არხმა ბოდიში მოიხადა, აღმოჩნდა, რომ ტელეკომპანია იმედმაც დაუშვა. საინფორმაციო პროგრამა ქრონიკის ეთერში 7 აგვისტოს ჟურნალისტმა პირდაპირი ჩართვის დროს სააგენტო GHN-ის ტექსტის შესწორების გარეშე წაიკითხა. სააგენტოს მიერ მექანიკურად დაშვებული შეცდომა, რომ 8 აგვისტოს რუსეთმა თავისი ჯარის ქვედანაყოფები და ტექნიკა ოსეთის ტერიტორიაზე ლეგალურად შეიყვანა, პირველად მაყურებელმა 7 აგვისტოს ქრონიკის 11 საათიანი გამოშვების დროს მოისმინა. შეგახსენებთ, რომ საუბარია საინფორმაციო სააგენტო GHN-ის მიერ 2008 წლის ომის ქრონიკაზე მომზადებულ ტექსტზე, სადაც სააგენტო მექანიკური შეცდომა დაუშვა და თქვა, რომ 8 აგვისტოს რუსეთმა საკუთარი ჯარის ქვედანაყოფები ოსეთში ლეგალურად შეიყვანა. გთავაზობთ ნაწყვეტს იმედის ეთერში გასული ჩართვიდან, სადაც სააგენტო შეცდომას არხიც იმეორებს. კეთი ქაშაკაშვილი გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს ქრონიკის ღია ეთერში. 2008 წლის 7 აგვისტოს ომი ცხინვალის რეგიონში ქართულ ჯარებს, სეპარატებსა და რუს სამხედროებს შორის დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა ოსეთის ტერიტორიაზე.